Od 50% jam pravděpodobně bys dal na rysok, no sociál urad dal čeli. Tady jen sakutary chardě. Jen si asi jde na mesaža sakutary tady. Motivace a dobor čadry. A da jiné diarom, sana mis motivace a ar gaunel debat, manende šepire boli, kana pronac bychne bada. Konkrétně dělám, kada čera si tchod. Patara, ხალხასე ბიროკონდეთ ბიჭებს ასევე მძაურობა ეკიპირება ყავარჯნებია შესაძენი ხლა ბურთი ორი ბურთის მეტი არა გვაქვს მანამდე ძალიან დაკომპლექსებულები ვიყავით რა ცოტაოდნავარ იყოს გასაგები ეს ალბათ თქვენ თინას და ეხლა როგორც ასეთ უკვე ესეთ საზოგადოებას უკვე არ ვერიდებით ჩეულებროთ როგორც დაანშენი ხალხი ისევ გძნობ ჩეულებრივ პიროვნებას არ ვთვლი უკვე ჩემ თავს რომ ვარ ცოტა ნუ ინვალიდი რასაც ქვია ცოტა ძალიან გამიხარდა რომ მომეწონა ძალიან მომეწონა ეს თამაში ასე ვთქვათ და წარმატებას ვუშურებ მამაც და თუ კიდე მომეწონა შანსი და ვითამაში ¡Vaya, vaya, vaya!